ემზადება თუ არა ქართული ოცნება საზოგადოების გადაგდებისთვის. საკონსტიტუციო ცვლილებები ოპოზიციური ბოიკოტის რეჟიმში გადის. ხმების საკმარისი რაოდენობა და პროექტის ჩაგდების რისკი. ვიძინა ივანიშვილის დიპლომატიის კრახი. ამერიკელი კონგრესმენი საქართველოს ოქს ფულში ამხელს ამერიკის ბრძოლა პუტინის მოკავშირეებთან. რატომ დაშრა ილიას ტბა ტურიზმის ხელშეწყობის ნაცვლად პანდემიის შემდეგ ხელისუფლება სარეკრეაციო სივრცეებს განადგურებისთვის იმედებს? რა ხდება ყვარელში? და ასევე დღეს დაცვა შესთავაზეს, მაგრამ გამოძიება მაინც არ აღიარებს, რომ გიორგი გაბუნიას მკვლელობის მომზადებას იძიებს. გვარამია გაბუნიას გამოკითხვა სასამართლოში. საღამო მშვიდობისა. უმზადებს თუ არა საზოგადოებას გადაგდების ახალ სცენარს ივანიშვილის გუნდი? საკონსტიტუციო ცვლილებების დამტკიცებამდე ორი დღით ადრე ქართული ოცნების დეპუტატები ამბობენ, რომ არიციან მისცემენ თუ არა ხმას პროექტს. არადა ლიდერები დღეს პარტიული შეკრების შემდეგ ირწმუნებოდნენ, რომ სიურპრიზები აღარ იქნება. საჭირო ხმები ქართულ ოცნებას აქვს, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ჩაგდების საფრთხე აღარ არსებობს. ოპოზიციის ნაწილი ეჭვობს, რომ ხელისუფლება ამბოხების გათამაშებას და პასუხისმგებლობის ოპონენტებზე დაკისრებას აპირებს. 8 მარტის შეთანხმების შესრულებისკენ მხარეებს მოუწოდეს დიპლომატებმა. ოპოზიცია კი აცხადებს, რომ კრიზისიდან გამოსვლის გასაღები ხელისუფლების ხელშია, რომელსაც რულუას გამოშვებაც შეუძლია და ცვლილებების დამტკიცებაც. გადაწყვეტილება მიღებული გაქვთ? შეიძლება მხარი არ დაუჭიროთ ისე? არ მგონი, არ ვარ ჩამოყალიბებული. ძალიან ცოტა დრო რჩება. როდის ჩამოყალიბდებით? არ არის გავა სესიაზე და ნახავ შეზე. შედეგებმა შესაძლოა მოლოდინს გადააჭარბოს. ის კოდასენი ქართულ ოცნებაში ერთადერთი არ არის, რომელმაც ჯერ არის ის დაუჭერს თუ არა მხარ საკონსტიტუციო ცვლილებებს. კითხვაზე პასუხს დღეს დავით სონგულაშვილიც გაექცა. საკუთარ გადაწყვეტილებაზე საუბარი არც გოგა გულორდავა მისურვა. მათ საკონსტიტუციო ცვლილებები ერთხელ უკვე ჩააგდეს ნოემბერში, როცა ეგრეთ წოდებული ამბოხება მოაწყვეს. რა როლი ერგოთ ამჯერად უცნობია. მათი ხმა ახლაც გადამწყვეტია. საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით ხარჯს თუ დაუჭერს თუ არა ხარჯს? ვფიქრობ, რომ გარდა მომავალ პერიოდში აუცილებელი იყო შერეული სისტემის შენარჩუნება და შემდეგ უკვე გადასვლა სრულად პროპორციულზე და ამას ძალიან ნათლად ვიყენებდი ყველა იმ არგუმენტს. ამ ბუნდოვანი პასუხების მიუხედავად ქართული ოცნების ლიდერები ამტკიცებენ, რომ პოლიტიკური სურპრიზები მოსალოდნელი არ არის. ზუსტად ასე იყო ნოემბერში. ივანიშვილის გუნდი კენჭისყრამდე რამდენიმე საათით ადრეც ამბობდა, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებს საფრთხე არ ემუქრებოდა. ძველ სცენარს ახალი იმითაც გავს, რომ საპარლამენტო განხილვების წინ ოფისში პარტაქტივის ტრადიციული შეკრება მოეწყო პოზიციების შესაჯერებლად. პირველივე მოსმენაზე დაფიქსირდება 92 მხარდამჭერი უმრავლესობის მხრიდან და ახლა უკვე იმ დეპუტატებზია ისევ და ისევ ჯერ იგივეს ვიმეორებ, რასაც ამ ცნობამდე ვამბობდი, კიდევ უფრო მხარად, რომ დაუჭირო მხარი ოპოზიციის იმ ნაწილის წარმომადგენლებმა, რომლებმაც აქამდეც დააფიქსირეს ღიად მხარდაჭერა საკონსტიტუციო ცვლილებების მიმართ. -1-ით უმრავლესობის, აბსოლუტური უმრავლესობა იქნება მომხრე და მხარს დაუჭერს საკონსტიტუციო ცვლილებას. შეაჯერეს თუ არა პოზიციები, ეს კვირას გამოჩნდება კენჭისყრაზე. ივანიშვილისგან პოლიტიკურ სურპრიზებს მისი ყოფილი თანაგუნდელები ცელიან. ოცნებიდან წასული ყველა დეპუტატი ღიად ამბობს, რომ მართულ პარტია საარჩევნო კანონის შეცვლა არ აწყობს. პოლიტიკური მიზნისთვის კი ივანიშვილი ტრადიციულ ფანდს მიმართავს. ქართული ოცნება იქნება უბედნიერესი, თუ ცვლილებები ისე ჩავარდება, რომ იგი ოპოზიციას დაბრალდება. არ უნდა გამოვრიცხოთ იქამდე, ვიდრე არ იქნება მიღებული. რისკები ყოველთვის არსებობს, იმიტომ რომ ამის მაგალითები ჩვენ უკვე ვნახეთ. მაშინაც კი, როცა ყველას წარმოუდგენლად მიაჩნდა. თუ ახლა ქართული ოცნებას მერტი გაუწყლება და არჩენებს, ასე თქვა, დამკვიდრებას ჩააგდებს, მე მიმაჩნია, ჩვენი ქვეყანა დადგება ძალიან ცუდი პოლიტიკური რეალობის წინაშე. მოწოდების მიუხედავად ოპოზიცია ბოიკოტს არ შეწყვეტს, თუ გიორგი რურუა ციხეს არ დატოვებს. პოლიტიკური პარტიები ამბობენ, რომ ბურთი ახლა ივანიშვილის მოედანზეა. მან ორი დაპირება უნდა შეასრულოს: პოლიტპატიმარი გაათავისუფლოს და საკონსტიტუციო ცვლილებები დაამტკიცოს.
ჩვენი საერთო ამოცანაა, რომ ეს საკითხი გადაწყდეს, მოხდეს ნორმალიზაცია ვითარების, ჩვენ მივიღოთ მონაწილეობა სრულფასოვანად საკონსტიტუციო ცვლილებებში და შემდეგ იყოს შედარებით ნორმალური კამპანია და მერე ყველა შეიგულოს, მათ შორის ივანიშვილი პირველ რიგში, აღმასრულებლის ვერდიქტს. ჩვენ არ ვესწრებით ამ განხილვებს, იმიტომ რომ 8 მარტის შეთანხმების პირობა გიორგი რურუას გათავისუფლების შესახებ არ არის შესრულებული და შესაბამისად ვერ მივიღებთ მონაწილეობას ამ პროცესში, სანამ ეს პირობა არ შესრულდება. საკონსტიტუციო ცვლილებების დამტკიცება 113 დეპუტატის ხმას სჭირდება. დამოუკიდებელი დეპუტატები მზადარიან საკონსტიტუციო ცვლილებებს მხარი დაუჭირონ. გადამწყვეტი სიტყვა ისევ ქართულ ოცნებაზეა. მართლ პარტიას ჯამში 92 დეპუტატი ჰყავს. მათ შორის არიან მაჟორიტარები, დეპუტატები, რომლებიც იშვიათად ჩდებიან, თუმცა საჭიროების შემთხვევაში პოლიტიკური კრიზისის შექმნა შეუძლიათ. ჩვენამდე ორი დღით ადრე საგანგებო განცხადება გავრცელეს საერთაშორისო პარტნიორებმა. დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები მიმართავენ მხარებს და მოუწოდებენ, რომ შეასრულონ 8 მარტის შეთანხმება. ასევე წერილობით განცხადებაში წერია ისიც, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების დამტკიცება მნიშვნელოვანია ქვეყნის დემოკრატიული პროცესისთვის. ამ განცხადებას რამდენიმე წუთის წინ წერილობით უპასუხა საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარემ არჩევ თალაკვაძე აცხადებს, რომ დიგ გარეშე სესიაზე საკონსტიტუციო ცვლილებებს ქართული ოცნება მხარს დაუჭირდა. რაც შეეხება ოპოზიციის პოზიციას, პოლიტიკურმა პარტიებმა ფასილიტატორ ელჩევს მადლობა გადაუხადეს მონიტორინგისთვის და ასევე განაცხადეს ისიც, რომ 8 მარტის შეთანხმების შეუსრულებლობაზე პასუხისმგებელი არის ქართული ოცნება. ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი არის საქართველოს მეგობრებისგან. ეს ის არის, რაზეც ქართული საზოგადოების წინაშე ივანიშვილის რეჟიმმა დადო პირობა და ეს პირობა ჯერ შესრულებული არ არის. და ჩვენ მადლობელი ვართ საქართველოს მეგობრებს, რომლებიც აპირებენ იმ პირობებშიც კი, თუკი ივანიშვილის რეჟიმი რაღაც დრო არ შეასრულებს ამ პირობას, კერძოდ დარჩენილი პოლიპატიმის რულას განთავისუფლებას, რომ ეს საკითხი მუდმივად იდგება დღის წესრიგში. ელჩების მოწოდება, ისე ვიმეორებ, იმის თაობაზე, რომ სრულყოფილად იქნას შესრულებული შეთანხმება, ეს იმას ნიშნავს, რომ შეთანხმება არ არის შესრულებული, არ შეასრულა ქართულმა ოცნებამ ყოველს პოლიტიკური პატიმარი და ფაქტობრივად გვარის დასახელების გარეშე ითხოვენ მის განთავისუფლებას. განთავისუფლონ გიორგი რურუა და ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას გაიწესრაში. შეთანხმების შესრულება არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის პირველ რიგში, რომ მშვიდობიანად მივიდეთ ამ არჩევნებამდე და არ ჩავარდეს ეს ინიცირებული კანონპროექტი, რაც არ უნდა გამოვრიცხოთ. ამიტომ ყველას მართებს, რომ გავიაზროთ ახლა რამდენად მნიშვნელოვანია ამ ცვლილებების მიღება. ჩვენ ისედაც უშვებთ ხარ სამ საკონსტიტუციო ცვლილებებს, ჩვენ ვართ ამ ცვლილებების ინიციატორები, მათ მოუწოდეს შესაბამისად იმ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც უარს ამბობენ ბენჯისხრაში მონაწილეობაზე, ჩაერთონ საპარლამენტო განხილვაში და მხარი დაუჭირონ საკონსტიტუციო ცვლილებებს. სამე სექტორი ამბობს, რომ საერთაშორისო პარტნიორების განცხადება შემთხვევითი არ არის, საკონსტიტუციო ცვლილებების ბედი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას და კენჭისყრამდე ამ განცხადების გაკეთება არის დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენელთა მხრიდან ერთგვარი გაფრთხილება. რისკებს ყველა ხედავს ამ პროცესში, მიუხედავად იმისა, რომ დეპუტატების გარკვეული ნაწილი, რომელიც დღეს არც ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენს, არც ევროპულ საქართველოს, მათ ღიად განაცხადეს, რომ ისინი დაუჭერენ ხმას საკონსტიტუციო ცვლილებებს და ისინი ამავე დროს არ არიან არც უმრავლესობის წევრები. თეორიულად იმის ალბათობა არსებობს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები მაინც ჩავარდეს, რადგანაც კონკრეტულად ვერავინ ვერ გაკვლის, რა შეიძლება მოხდეს მთელი ამ ხნის განმავლობაში. ჯერ კენჭისყრა არ იქნება თავისთავად, მაგრამ ეს არც ისე დიდი და შორეული პერსპექტივის მოლოდინია, ხომ? და თუ ჩვენ გვინდა რომ გარანტირებული ბოლოთ ეს ცვლილებები მივიღოთ, ფიქრობ რომ ყოველას მონაწილეობა არის აუცილებელი. შეასრულებს თუ არა ქართული ოცნება დაპირებას, ამჯერად მაინც ეს ცნობილი გახდება კვირას რიგ გარეშე სესიაზე. მანამდე კი გეტყვით, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები საკომიტეტო ფორმატში განიხილეს კანონმდებლებმა, იურიდიულმა კომიტეტმა მხარი დაუჭირა ქვეყნის უზენაეს კანონს. ქეთი ხვიდიშელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა ქეთი. და რამდენიმე წუთში გამოშვებაში ნახავთ საერთაშორისო მასშტაბის დიპლომატიური სკანდალი, რომელშიც ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება გაეხვა. როგორ ამხილა ამერიკელმა კონგრესმენმა ქართველი დიპლომატი ტყუილში. დედაქალაქის მაჟორიტარულ ოლქში ოპოზიციამ კანდიდატები შეათანხმა და დღეიდან ფაქტობრივად წინასაარჩევნო კამპანიის რეჟიმს იწყებს. რამდენიმე თვიანი კონსულტაციების შედეგს 20-ზე მეტი პოლიტიკური სუბიექტი ისტორიულს უწოდებს. ვაკე ელენე ხოშტარია, მთაწმინდა შალვა შავგულიძე, გლდანი ნიკამელია, სამგორი ლევან ხაბეიშვილი, ისანი გიორგი ვაშაძე, ნაძალადევი შალვა ნათელაშვილი. ხუთი პარტიის ექვსი კანდიდატი ასე გამოიყურება.
ბიძინა ივანიშვილის დასამარცხებლად ოპოზიციის ერთობას მხარს გირჩიც უჭერს, თუმცა კანდიდატები არ დაუსახელებია. ოპოზიციურ ერთობას გამოეთიშა ალეკოელისაშვილი. უცნობია შეთანხმდება თუ არა თბილისის მსგავსად საერთო კანდიდატებზე რეგიონებში ოპოზიცია. დღეს ლიდერები ამბობდნენ, რომ ხალხის დაკვეთა ივანიშვილის წინააღმდეგ ერთიანი ფრონტია. Რამდენიმე თვიანი მსჯელობის შემდეგ გაერთიანებული ოპოზიციის შეთანხმება შედგა და 2020 წელს დედაქალაქის 6 ოლქში ოპოზიციას საერთო კანდიდატი ეყოლება. ღიად რჩება ორი ოლქი: საბურთალო და დიდუბე ჩუღურეთი. კონსულტაციები კანდიდატებზე ისევ მიმდინარეობს. Генდერული ბალანსი დაიცვა ევროპულმა საქართველომ, რომელმაც ბაკის ოლქში ელენე ხოშტარიას კანდიდატურა წარადგინა. ევროპული საქართველოს კიდევ ერთი კანდიდატი შალვა შავგულიძეა, რომელიც მთაწმინდა კრწანისის მაჟორიტარობისთვის იბრძოლებს. კანდიდატებმა მათ სიტყვაში საზოგადოებას უთხრეს, რომ მნიშვნელოვანია არჩევანი ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციასა და რუსეთის ინტერესების გატარებას შორის გაკეთდეს. Არა სახელების და გვარების ცვლილება, არამედ სისტემური ცვლილება. სისტემური ცვლილება, სადაც სასამართლო არ იქნება დამორჩილებული პოლიტიკურ დაკვეთებს, სადაც პოლიცია არ იქნება პოლიტიკურად მოტივირებული და სადაც ადამიანები იგრძნობენ ეკონომიკური განვითარების პერსპექტივას. ჩვენ ერთად ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენი ქვეყნის ინტერესების დასაცავად და გასატარებლად და იმ ხელისუფლების ქვეყნის მართვიდან ჩამოსაცილებლად, რომელიც ემსახურება არა ჩვენი ქვეყნის, არამედ ოკუპანტი ქვეყნის რუსეთის ინტერესებს. Практикулат ყველა კანდიდატმა წარდგენის შემდეგ საარჩევნო კამპანია დაიწყო. ნიკამელიამ, რომელიც ყველაზე დიდი რაიონის მოგებისთვის იბრძოლებს, თქვა, რომ მოსახლეობამ არჩევანი განვითარებასა და სტაგნაციას შორის უნდა გააკეთოს. მაჟორიტარობის კანდიდატები ამბობდნენ, რომ მათი ერთადერთი კონკურენტი სიღარიბე და გაჭირვებაა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა თბილისელი გააკეთებს სწორ არჩევანს. ეს არჩევანი არის ან ხარ ისტორიის სტომხარეს, ან ხარ ისტორიის არასტომხარეს, ან ხარ ფარცხალაძე, მურუსიძე, ჩინჩალაძეებისკენ, ან ხარ საკუთარი შვილებისა და შვილიშვილების ნათელი მომავლის ხარეს. ჩვენ ცხოვრობთ მილიარდელის ქვეყანაში, რომელიც მილიარდელიც ზვიგენების გამოკვებაში ხარჯავს 100,000 ლარს, მაგრამ საქართველოში ოჯახების უდიდესი ნაწილი თვიდან თვემდე ხორცსაც კი ვერ ჭამს. თვიდან თვემდე ადამიანები პურის ფქვილს ყიდულობენ. Თავარ აქცენტს მაჟორიტარობის კანდიდატები ქვეყანაში შექმნილ უმძიმეს ეკონომიკურ მდგომარეობაზე აკეთებდნენ. ოპოზიციამ ქვეყნის კიდევ ერთ მთავარ პრობლემად ოლიგარქიასთან ბრძოლა დაასახელა. მთავარი გამარჯვება იქნება 31 ოქტომბერს, როცა მავნებლებს მოვაცილებ საქართველოს, რომელთაც მიტაცებული აქვს ხელისუფლება. საღმა აზრმა გაიმარჯვა. იცით რამ გაიმარჯვა? ყველამ დავშვით კითხვა, რა უნდა ხალხს? ხალხს უნდა ოპოზიციის თანამშრომლობა, ოპოზიციის ერთიანობა. ჩვენი მონა მორჩილი ბრუნდება თავის სამშობლოში, თავის პოლიტიკურ აკვანში, ნაძელადევის რაიონში. ლეიბორისტული პარტიის ოფისში დღევანდელ შეხვედრას არ დაესწრო ეკა ბესელია, რომელიც მაგიდის ირგვლივ გაერთიანებულ კონკრეტულ პარტიებთან კონსულტაციებს მართავს, თუმცა დასახელებული მაჟორიტარებიდან ყველას მხარდაჭერას არ აპირებს. პროცესს გამოეთიშა ალეკოელისაშვილი. გაერთიანებაში რჩება პარტია გირჩი, თუმცა მაჟორიტარების დაყენებას არც ერთ ოლქში არ გეგმავს. შეხვედრაზე იმყოფებოდა ნინო ბურჯანაძე, რომელმაც თქვა, რომ მაჟორიტარობის ყველა კანდიდატს მხარს არ დაუჭერს, თუმცა მისთვის ოპოზიციის ერთიანობა მნიშვნელოვანია. არიან კანდიდატები, რომლებსაც დავუჭერთ ღიად მხარს, არიან კანდიდატები, რომლებსაც არ ვუჭერთ მხარს. ოპოზიცია ერთმანეთს არ დაუპირისპირდება და ერთმანეთს არ წაართმევს ხმებს. თავარი ამოცანა იქნება, რომ ქართულმა ოცნებამ ვერ შეძლოს მაჟორიტარების სრული, ესე ვთქვათ, ოკუპირება, ესე ვთქვათ. ბიძინა ივანიშვილის ელეთფელეთი, რომ მას ძალიან სურდა ოპოზიციური ერთობა არ შენარჩუნებული იყო, მან კარგად იცის, რომ საზოგადოების გზავნილი არის ოპოზიციის ერთობა. მან კარგად იცის, რომ ერთობის შემთხვევაში აუცილებლია დაკარგავს ხელისუფლებას. ჯერჯერობით უცნობია რა კონფიგურაციით წარდგება ოპოზიცია რეგიონებში. ცნობილია ის, რომ ნაციონალური მოძრაობა ყველა ოლქში საკუთარი კანდიდატურის დაყენებას აპირებს. განსხვავებული პოზიცია აქვთ დანარჩენ ოპოზიციურ პარტიებში, სადაც ერთიანობაზე აკეთებენ აქცენტს. გიორგი გაბუნიას დღეს სახელმწიფო დაცვა შესთავაზეს, თუმცა გამოძიება ამ დრომდე არ აკონკრეტებს, რომ სწორედ გაბუნიას მკვლელობის მომზადების საქმეს იძიებს. მთავარი არქის დამფუძნებელი და ტელეწამყვანი დღეს სასამართლოში გამოკითხეს. დაკითხული პირების რაოდენობაზე და სხვა დეტალებზე საქმის პროკურორი დუმს.
გამოკითხულებთან კი კითხვები იმასთან დაკავშირებით ჰქონდა, თუ საიდან იცოდნენ შეკვეთილი მკვლელობის მომზადების შესახებ. გვარამია ამბობს, რომ ინფორმაცია ორი წყაროსგან, სუსისა და ქართული ოცნების მაღალ ჩინოსნისგან მიიღო. ამავე ინფორმატორისგან იცის, რომ ბოკოვი არ არის კილერი და საქმეში სავარაუდოდ სხვა პირებიც ფიგურირებენ. თავად გაბუნია აცხადებს, რომ მასზე თავდასხმით პუტინი და კადიროვი ინტერესდებიან. გიორგი გაბუნიას და ნიკა გვარამიას გარდა ვინ არის კიდევ გამო? კონკრეტულ პირებს ვერ დაგისახელებთ. არიან დაკისხულები. დაკითხულები. თქმა უნდა არის. ბოკოვი დანაშაულს აღიარებს. ჩვენება მოგცათ უკვე. ბოტიში ვერ გიყავს. სუსის გამომძიებლებმა სასამართლო ისე დატოვეს, რომ დუმილი არ დაურღვევიათ. უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებმა დაგვიდასტურეს მხოლოდ ის, რომ გიორგი გაბუნიას და ნიკა გვარამიას გარდა საქმეში არაერთი სხვა პირის ჩვენებაც დებს. თუმცა ვინ არიან ისინი და არის თუ არა მათ შორის დაკავებული ბასამბეგ ბოკოვის ჩვენება საიდუმლოდ დატოვეს. სპეცოპერაციიდან ერთ კვირაში გიორგი გაბუნიამ და ტელეკომპანიამ თავარის გენერალურმა დირექტორმა ნიკა გვარამიამ გამომძიებლების შეკითხვებს მოსამართლის დანდასწრებით უპასუხეს. რა იციან მკვლელობის სავარაუდო დამკვეთებზე და შემსრულებლებზე? ეს მთავარი კითხვები იყო. ტელეწამყვანი ამბობს, რომ სავარაუდო დანაშაულის შემსრულებლების შესახებ მოსაყოლი ბევრი არაფერი ჰქონდა, რადგან ამ საქმის შესახებ მანაც მედიით შეიტყო. მანამდე კი იცოდა მხოლოდ ის, რომ გაურკვეველი პირები ბოლო ორი თვის განმავლობაში აქტიურად უთვალთვალებდნენ. სავარაუდო დამკვეთებში კი ეჭვი არ ეპარება. ეჭვიც არ მეპარება, თუ ვინმეს ჩემი ლიკვიდაცია შეიძლება მოუნდეს, ეს შეიძლება მოდიოდეს მხოლოდ რუსეთიდან. შესაძლოა რუსეთი ნიშნავს პუტინს და რამზან კადიროვის გავლით თუ მოხდება ეს და რამზან კადიროვის ქვევით რა ხდება და მის მიღმა უკვე ეს ერთი ადამიანი არა, ნუ იმიტომ რომ ეს ჩვენ ვიცით. ეს ჩვენ ვიცით. ჩვენ ვიცით რომ რამზან კადიროვი პირადად ამას რა თქმა უნდა არაკეთებს, თუ ის დაუკვეთავს კვლევას, რა თქმა უნდა ამას აკეთებს რაღაც დაჭრობა რომელიც არ არის. გიორგი გაბუნია სასამართლოში პირადი დაცვით მივიდა. დღეს სახელმწიფო დაცვით შესთავაზეს, თუმცა ჟურნალისტ გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია. ჩემი წყარო არის სუსის მაღალჩინოსანი და ეს ინფორმაცია მათ მივაწოდე. ინფორმატორების დასახელებას ითხოვდნენ დღეს ნიკა გვარამიასგან გამომძიებლები. ტელევიზიის გენერალურმა დირექტორმა ჯერ გამოკითხვაზე, შემდეგ კი მედიასთან განაცხადა, რომ საფრთხის შესახებ დაახლოებით ორი თვის წინ არაოფიციალურად გააფრთხილეს სუსის ერთ-ერთმა მაღალჩინოსანმა და მმართველი პარტიის წარმომადგენელმა. გამომძიებლებისთვისაც და მედიისთვისაც სახელებს კონფიდენციალურად ტოვებს. გვარამიას განცხადებით სწორედ ამ შეტყობინების შემდეგ გაუძლიერა გაბუნიას დაცვა. ჩვენ რაც ვიცოდით, აგერგეთქვით თქვენს მარტივად, რომ რუსეთის ტერიტორიიდან კადიროვი ფიგურირებდა იქ და ჩეჩნეთი წამოვიდა, შეკვეთა უკრაინის ტერიტორიაზე მოწოფ ჩეჩენთან დაკავშირებით. ამის შემდეგ ანუ საქმე საიდანაც ეს ინფორმაცია მივიღეთ, ინფორმაციის გაცვლის რეჟიმში თუ სისხლის სამართლის საქმის გადმოგზავნის რეჟიმში, ესეც არ ვიცი, მიიღო საქართველოს უშიშროებამ და მან დაიწყო ამის შესწავლა. აი, შესწავლა რომ დაიწყო, აქედან ვიცით ჩვენ ეს და რამდენიმე დღის შემდეგ ვიღებთ მეორე ინფორმაციას, რომ როგორც ჩანს დასტურდება რაღაც დეტალები და დაიწყო ფართომასშტაბიანი შესწავლა ამ ყველაფრის, ამას სუსი გვაძლევს, ამიტომ აღარც მიმართეთ შესაბამისად, რა კიდე ინფორმაცია მიმდინარეობს და რა კიდე ოპერაცია მიმდინარეობს. ჩვენ შევამჩნიეთ თვალთვალით და არ დაგიმალოთ, ეს პირველი შემთხვევაა, როცა სუსის თვალთვალი დაგვეხარდა. გვითხრეს, რომ აი მარშრუტის დამდგენი პირი დაყვება გაბუნიას და ჩვენ დავყვებით შესაბამისად ამ პირს. ტელევიზიის გენერალური დირექტორიც და ტელეწამყვანის დარწმუნებულები არიან, რომ დაკავებული ბასამბეგ ბოკოვი საქმის ერთადერთი ფიგურანტი არ არის. ის თბილისში მხოლოდ გაბუნიას მარშრუტის შესასწავლად ჩამოვიდა. წყაროს ინფორმაციით ბოკოვი არ არის კილერი, ბოკოვი არის მარშრუტის შემსწავლელი ჯგუფის წევრი. შესაბამისად თანამზრახველი მას აუცილებლად ეყოლა. დუმილი დღეს არც საქმის ზედამხედველმა პროკურორმა დაარღვია. ამ დრომდე უცნობი რჩება, აღიარებს თუ არა ბრალს ბასამბეგ ბოკოვი. შეაკეთებულ პირებს შორის არიან თუ არა უცხო ქვეყნის მოქალაქეები? და როგორც გითხარით, დეტალურად ჩვენ ვერ ვისაუბრებთ დეტალურად საგამოძიებო მოქმედებებზე და მოპოვებულ დეტალურ მტკიცებულებებზე. ერთადერთი ინფორმაცია შემიძლია მოგაწოდოთ, რომ დიახ, დაკითხული არიან სხვადასხვა პირები, თუმცა კონკრეტულად ვინ, რომელი ქვეყნის მოქალაქეები, საქართველოს თუ არასაქართველოს მოქალაქეები, ამ ეტაპზე ამაზე ვერ ვისაუბრებთ. ტელეკომპანიამ თავარის ხელმძღვანელი დღეს უკრაინული გამოცემის ობოძრევა წელის მიერ ამ საქმის შესახებ გამოქვეყნებულ ფარულ აუდიო მასალებს გამოეხმაურა. სატელეფონო ჩანაწერის სავარაუდო ფიგურანტები მიხელ სააკაშვილი და ზურა ბადეიშვილი არიან. გამოცემა ამ მასალის მიხედვით, რომლის ავთენტურობაზე არაფერს ამბობს, წერს, რომ გიორგი გაბუნიას საქმის შესახებ მათ სავარაუდოდ მის გასაჯაროებამდე იცოდნენ.
ერთ-ერთი კანონიერი არ არის, ადა ავთენტური დანამდვილებით არ არის ეს როგორც პროფესიონალმა შემიძლია გითხრათ, თუმცა ვისაც რა არ უნდა ეთქვა, ამას კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ. არ არსებობს უფრო აღმატებული ინტერესი ჩემთვის, ნიკა გვარამიასთვის, ვიდრე ადამიანის სიცოცხლის დაცვა, მით უმეტეს ჩემი თანამშრომლის. უახლოეს მომავალში გამოკითხვაზე სავარაუდოდ ტელეწამყვანის პირადი დაცვის წევრებსაც დაიბარებენ. კითხვიდან გამოსულმა ტელეკომპანიამ ხავარის გენერალურმა დირექტორმა დღეს განაცხადა, რომ საგამოძიებო უწყების წარმომადგენლებმა, რომლებიც დღემდე საჯაროდ პირდაპირ ჯერჯერობით არ ამბობენ, რომ საქართველოს მოქალაქის სავარაუდო ლიკვიდაციის საქმე უკავშირდება სწორედ ჟურნალისტ გიორგი გაბუნიას, ამ საგამოძიებო უწყების წარმომადგენლებმა დღეს ნიკა გვარამიას ეს ფაქტი დაუდასტურეს, სავარაუდოდ სწორედ ამაზე მეტყველებს ისიც, რომ სახელმწიფო შეთავაზეს დღეს გიორგი გაბუნიას და ახლა მან უნდა გადაწყვიტოს მიიღებს თუ არა ამ შეთავაზებას. მაყურებელს ახსენებ, რომ ერთი კვირა გავიდა იმ სპეცოპერაციიდან, როდესაც რუსეთის მოქალაქე დააკავეს და მას შემდეგ დაიბარეს გიორგი გაბუნია და ნიკა გვარამია გამოკითხვაზე, რაც მედიაში გაჟონა ამ სკანდალური საქმის შესახებ ინფორმაციამ. ისინი სუსში იყვნენ დაბარებულები, თუმცა უწყებისთვის უნდობლობის უცხადებენ და სწორედ ამიტომ მოითხოვეს მოსამართლის თანდასწრებით გამოკითხვა. ვინ იქნება შემდეგი, უწყება ოფიციალურად არ ამბობს, თუმცა დღეს ტელეწამყვანმა ივარაუდა, რომ სავარაუდოდ იქნებიან მისი დაცვის წევრები, რომლებსაც არ გამოპარუიათ ბოლო პერიოდის განმავლობაში, რომ გიორგი გაბუნიას ვიღაც უთვალთვალებდა. გარდა ამისა, აქვე გეტყვით იმასაც, რომ გაუთქმულობის პირობა არ ჩამოართვეს არც გვარამიას და არც გაბუნიას. მიზეზი არის ის, რომ დღეს არანაირი დეტალი საქმესთან დაკავშირებით არც ფიგურანტების, არც მტკიცებულებების შესახებ საგამოძიებო უწყებების წარმომადგენლებს მათთვის არ მოუყოლიათ. მადლობა ქეთი, თემის დეტალებზე ქეთი ნადიბაიძე საუბრობდა. ვიძინე ივანიშვილის ხელისუფლება საერთაშორისო მასშტაბის უხერხულობაში ეხვევა. ამერიკელი კონგრესმენი ქვეყნის დიპლომატს და ერთ-ერთ მედია საშუალებას სიცრუის გავრცელებაში ამხელს. მარკვეინ მალინი ამერიკაში საქართველოს ელჩის იმ განცხადებას უწოდებს ტყუილს, სადაც დიპლომატი ამბობს, რომ რესპუბლიკური პარტიის შემსწავლელი ჯგუფის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშს ხელისმომწერთა ნახევარი არ იცნობს ან არ იზიარებს. დავით ბაქრაძისთვის სადაო ის უმწავესი ფორმულირება აღმოჩნდა, რომლითაც კონგრესმენებმა ბიძინა ივანიშვილს პუტინის მოკავშირე უწოდეს. დიპლომატის ვერსია საზოგადოების შეცდომაში შეყვანა ამერიკელი კონგრესმენისთვის, რომელიც კრემლის მოკავშირეებთან ბრძოლის შეწყვეტას საქართველოში არაპირებს. ამერიკელი კონგრესმენი საქართველოს ხელისუფლებას ტყუილში ადანაშაულებს. რესპუბლიკელი მარკვეინ მალენის კრიტიკის ობიექტი ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩის განცხადება გახდა. დავით ბაქრაძემ რესპუბლიკური პარტიის მიერ გამოქვეყნებული ანგარიში შეაფასა, სადაც ნათქვამი იყო, რომ ბიძინა ივანიშვილი ვლადიმერ პუტინის მოკავშირეა. ელჩმა ანგარიშზე ხელმომწერი კონგრესმენების პოზიცია ეჩქეჩ დააყენა და განაცხადა, რომ მათი ნახევარი დოკუმენტის ნაწილს, რომელიც ივანიშვილის რუსულ კავშირებს ეხება, არ ეთანხმება. ვნახე ეს სტატია ქართულ პრესაში. შეცდომას ნუ დაუშვებთ, ეს სიცრუეა. მე და ჩემი კოლეგები რესპუბლიკური პარტიის შემსწავლელი კომიტეტიდან თავისუფლების დამცველები ვართ და უკან არ დავიხევთ პუტინის თანამზრახველების წინააღმდეგ ბრძოლაში, მათ შორის არც საქართველოში. ტყუილში ადანაშაულებს საქართველოს ხელისუფლებას ოპოზიციაც. მათ მიაჩნიათ, რომ ქართულმა ოცნებამ საქართველოს მეგობრების მიმართ ავტორიტარული რეჟიმისთვის დამახასიათებელი კამპანია წამოიწყო. ოპოზიცია ქვეყნის ვექტორის რადიკალურ ცვლილებას ხედავს, რაც მათი აზრით მხოლოდ ქართული ოცნების ხელისუფლებას კი არა, მთელ ქვეყანას დააზარალებს. ეს ხალხი არის საქართველოს მეგობრები. მათი სტრატეგიული ინტერესია, რომ საქართველო იყოს დემოკრატიული და ძლიერი, ამიტომ ფსოთ ლოგიკურია მათი მხრიდან შემდეგ ესეთი მკაცრი რეაგირება ივანიშვილის რეჟიმის ესეთ სამარცხვინოს აქციაზე. ისტერიის დროს ავტორიტარული მიდრეკილი რეჟიმებიც კი ზოგჯერ ასე იქცევიან, რომ ეს მათ ვერასოდეს ვერ იხსნის ხოლმე პოლიტიკურად. ეს არის აგონიის ნიშნები პოლიტიკურად. ეს არის სახელმწიფოსთვის პირველ რიგში და ქვეყნისთვის ამაზიანებელი. ეს ფაქტიურად საქართველოს აყენებს აი იგივე მდგომარეობაში, როგორც არ ვიცი, რუსეთი ან ჩინეთი არის ვაშინგტონში, სადაც ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ ხელისუფლება და პროპაგანდისტული მედია ერთობლივად ავრცელებს პროპაგანდას. სამწუხაროდ ის მდგომარეობა, რაც შექმნა ბიძინა ივანიშვილის მართველობამ საქართველოში, არის აბსოლუტურად მიმართული საწინააღმდეგო ვექტორი ჩვენი დასავლელი პარტნიორების მიმართ. ჩვენ პრაქტიკულად ქვეყანამ დაკარგა ის მდგომარეობა, რაც ჰქონდა საერთაშორისო ასპარეზზე. შესაძლებელია ახლა დოკუმენტში ერთ რომელიმე კონგრესმენმა მართლა არ იცოდა რომელიღაცა ფრაზა, მაგრამ ფაქტია, რომ ესეთ ფრაზა მოხდა, ეს დოკუმენტი არის მიღებული და ეს დოკუმენტი არის სახელმძღვანელო დოკუმენტი რესპუბლიკური პარტიისთვის. ქართული ოცნება კი საკუთარ განცხადებებს ჩვეული მეთოდით ამართლებს. უმრავლესობაში კონგრესმენებს გარკვეული ინტერესების ლობირებაში ადანაშაულებენ. დამტკიცებენ, რომ კრიტიკა მხოლოდ ცალკეული პირების გან მოდის და საერთო პოზიციას არ ასახავს.
საუბარი არის რესპუბლიკელ კონგრესმენზე, კონკრეტულად ამ ერთ ადამიანზე, რომელიც ოფიციალურად იღებს დაფინანსებას ფრონტერასგან და ეწევა ლობისტური საქმიანობას. კონგრესმენმა ბეიკონმა დაადასტურა ორი დღის წინ, რომ ჩანაწერი მას არ ეკუთვნის და რომ ჩანაწერი მომზადებული იქნა სტაფერის მიერ. აქ მე მგონი კითხვის ნიშნები აღარ არის. ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობისთვის საფრთხეს ხედავენ საერთაშორისო ურთიერთობისა და უსაფრთხოების სპეციალისტები. ქართული ოცნების პოლიტიკა მათ სულ უფრო წმუნებს, რომ ხელისუფლება რუსეთთან პარტნიორობაზეა ორიენტირებული. ამით კი საკუთარ დისკრედიტაციას ახდენს. ქართულ-ამერიკული სტრატეგიული ურთიერთობის სულისკვეთებას არანაირად არ შეესაბამება ნებისმიერი მცდელობა პარტიული თუ ავტორიტარული მართვლის უმსგავსობების გამართლების. დღეს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, ყველა ვინც საქართველოში მიმდინარე პროცესებს ადევნებს თვალს, ამტკიცებენ, რომ ბიძინა ივანიშვილი და მისი ქართული ოცნება არიან პუტინის მოკავშირეები. ტყუილზე გამოჭერა არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ცოდვა ამერიკის შეერთებულ შტატებში და ძალიან მერე ნდობის, ასე ვთქვათ, დეგრადაციას იწვევს და არავინ აღარ გელაპარაკება სერიოზულად. ძალიან სამწუხაროა, რომ ქვეყანა, რომელიც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია და სადაც ამ პატივს სცემენ საქართველოს და ხარს უჭერენ განვითარებას, პოლიტიკური ძალა, რომელიც დღეს მართველობაში ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდება, თავარია რა ქვეყანაზე არ გადმოვიდეს. კონგრესის წარმომადგენლობითი პალატის რესპუბლიკური პარტიის წევრებისგან შემდგარმა ჯგუფმა მწვავე ანგარიში დაახლოებით ერთი კვირის წინ გამოაქვეყნა. დოკუმენტში ნათქვამი იყო, რომ ბიძინა ივანიშვილი რუსეთის სასარგებლოდ საქართველოს დესტაბილიზაციაშია ჩართული. ანგარიშს 13 კონგრესმენი აწერდა ხელს. გავრილოვის ღამიდან ერთი წლის შემდეგ მოქალაქეები, აქტივისტები, პოლიტიკური წრეები ისევ აქციისთვის ემზადებიან. ხვალ უნიკალური ფორმის პროტესტი შედგება პანდემიის გამო ერთად ერთის წინააღმდეგ დისტანციის დაცვით და მთავარი მოთხოვნების გასახსენებლად შეიკრიბება. სპეციალისტებიც და აქციის მონაწილეებიც ამბობენ, რომ პოლიტიკური და სამართლებრივი პასუხისმგებლობა უნდა აიღოს ბიძინა ივანიშვილის მთავრობამ და ძალოვანებმა, რადგან ამ დრომდე არ დასჯილა არავინ საკუთარი მოქალაქეებისთვის დამიზნებით სროლის გამო. გვახსოვს, რაც ჩაედინეთ გასულ წელს. გვახსოვს 20 ივნისი, ამბობენ სამოქალაქო აქტივისტები და გავრილოვის ღამიდან ერთი წლის შემდეგ პარლამენტის წინ ხვალ შვიცაზე ისევ შეიკრიბებიან. ორგანიზატორები 20 ივნისის დარბევის ღამეს ხელისუფლების ქმედებების გაპროტესტებას ერთი წლის შემდეგაც აპირებენ. ამბობენ, რომ ეს დღე არასოდეს იქნება მეორე ხარისხოვანი, როგორც ეს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ განაცხადა. საერთოდ არ მეგონა მაშინ თუ ასეთი სისხლიანი გაგრძელება ექნებოდა ამ მოვლენებს. მაგრამ მერე მოხდა ის, რაც ყველა ერთად ნახეთ და ის, რაც არასოდეს და ვერასოდეს გახდება მეორე ხარისხოვანი. 20 ივნისიდან 1 წლის თავზე, უკვე 2020 წლის 20 ივნის ისევ ამ ადგილას ვიქნებით. ეს ადგილი იქნება გადაკეტილი. არ ვაპირებთ ამის დაუწყებას და ხვალ 20 ივნისს ჩვენ დღის განმავლობაში გვექნება სხვადასხვა სახის პერფორმანსები ქალაქის სხვადასხვა წერტილებში. ამ პერფორმანსები ჩვენ შევახსენებთ მოსახლეობას, როგორი პარაზიტები ყავს ხელისუფლებაში და რომ სასწრაფოდ გასაწმენდია ჩვენი ქვეყანა ამ პარაზიტებისაგან. საღამოს კი შვიცაზე ყველას უკვე ველოდებით აქ. პანდემიის გამო აქცია ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციების დაცვით ჩაივლის. რუსთაველის გამზირზე მისული ადამიანები დაიცავენ სოციალურ დისტანციას და აქციის ყველა მონაწილეს პირბადე ეკეთება. აქცია იქნება დისტანციის დაცვით, ჯანდაცვის ორგანიზაციების ყველა რეკომენდაციის გათვალისწინებით, არა ყველაზე მთავარი აქცია იქნება მშვიდობიანი და იქნება შეხსენება იმისა, თუ რა ჩაიდინეს ერთი წლის წინ 20 ივნისს. გავრილოვის ღამის ერთი წლის თავზე საპროტესტო ტალღას კვლავ უერთდებიან ოპოზიციის წარმომადგენლებიც. ხვალინდელ აქციის ორგანიზატორი არის ორგანიზაცია სირცხვილია. ბუნებრივად ჩვენ ევროპული საქართველო მონაწილეობთ აქციაში. არავის შერჩება 20 ივნისი, არამხოლოდ ხვალ, არამედ არც წელიწადს, რომ არასოდეს გაბედოს არავინ ჩასვას ქართული პარლამენტის სავარძელში, რუსი ოკუპანტი. და ეს აქცია ალბათ უფრო იქნება სიმბოლური, მაგრამ საკმაოდ მწვავე ბიძინა ივანიშვილისთვის და ამ ხელისუფლებისთვის. ძალიან უცნაურია, როდესაც მუდმივად წარსულზე მოსაუბრე ხელისუფლების წარმომადგენელი ერთი წლის წინანდელ მოვლენებს ვერ იხსენებს, სადაც სისხლიანი დარბევის მთავარ არქიტექტორად თავად გვევლინება. დარწმუნებული ვარ, რომ იმ ზღვარგადასულ თავხედობას, რაც ივანიშვილმა ჩაიდინა მოძალადის გაპრემიერებით, პასუხს გასცემს საქართველოს ამომრჩეველი.
პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე, რომლის სავარძელში რუსეთის დუმის დეპუტატი იჯდა, დღეს აღიარებს, რომ 20 ივნისის დღე მათი შეცდომა იყო. თუმცა რიტორიკას კვლავ არ ცვლის და ამბობს, რომ 20 ივნისის ღამე ნაციონალური მოძრაობის დანაშაულია. უმრავლესობის ლიდერს კი დღემდე მიაჩნია, რომ გავრილოვის ღამეს სამოქალაქო აქტივისტები პარლამენტის შტურმით აღებას ცდილობდნენ. 20 ივნისის დღე იყო ჩვენი შეცდომა, 20 ივნისის ღამე იყო ნაციონალური მოძრაობის დანაშაულია. ეს არის ზოგადი შეფასება დანარჩენი საზოგადოებამ თავდასხმისთვის. საქართველოს უახლეს ისტორიაში 20 ივნისი იყო ერთ-ერთი მძიმე დღე, როდესაც ადგილი ჰქონდა საქართველოს პარლამენტში შეჭრის მცდელობას, მძიმე ფიზიკურ შეურაცხყოფას პოლიციელებზე და ეს ძალიან მძიმე დანაშაული და დესტაბილიზაციის მცდელობა პოლიციის მიერ იქნა აღკვეთილი. გამოუძიებელი საქმე და დაუჯელი სამართალდამცველები, ასე აფასებს არასამთავრობოს სექტორი 20 ივნისს განვითარებულ მოვლენებს ერთი წლის შემდეგ. მესამე სექტორში ამბობენ, რომ საქართველოს გენერალურ პროკურატურას დღემდე არ გაუკეთებია მოვლენების სისტემური ანალიზი. მათი განმარტებით გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალ ჩინოსნების მიმართ, მათ შორის იმდროინდელი შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას წინააღმდეგაც უნდა დაწყებულიყო. გამოძიების ფარგლებს სანადოდ უნდა იყოს შესწავლილი რეზინის ტყვიების გამოყენების კანონიერების საკითხი. გამოძიებამ უნდა იმსჯელოს და შეაფასოს არარიგითი პოლიციელების სამართალდამცავების მოქმედების კანონიერება, არამედ მაღალ ჩინოსნების კანონიერება ამ პროცესში, მათ შორის ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის ბატონი გიორგი გახარიას მოქმედების კანონიერება. არაერთ შემთხვევაში დაკავებული პირები, რომლებიც იმყოფებოდნენ პოლიციის ეფექტური კონტროლის ქვეშ, მათ მიმართ განხორციელდა ისეთი მოქმედება, რომელსაც კწალავს კანონი. პოლიციის პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით სახელმწიფოს ქმედება არის არაეფექტური, არაქმედითი, რადგან ჯერ ერთი რომ ხოლმე აქცენტი კეთდება ქვედარგოლის თანამშრომლებზე, მაშინ როცა შუალედური და ხელმძღვანელი პირების პასუხისმგებლობა არ არის ბოლომდე გამოკვეთილი, მაშინ როცა საქმის მასალებში უკვე ნათლად ჩანს, რომ აქ ხოლმე ქვედარგოლის პოლიციელების რიგითი გადაცდომები არ ყოფილა ამ საქმეში. 2019 წლის 20 ივნისს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე სავარძელი ოკუპანტი ქვეყნის დეპუტატმა სერგეი გავრილოვმა დაიკავა. გავრილოვს მართლმადიდებლობის საპარლამენტო შორისო ასამბლეის სხდომა მიყავდა, რასაც საზოგადოების დიდი პროტესტი მოყვა. პარლამენტის შენობასთან შეკრებილი აქციის მონაწილეები პოლიციამ ცრემლსადენი გაზისა და რეზინის ტყვიების გამოყენებით დაშალა. დაშავდა 200-ზე მეტი ადამიანი, რამდენიმე აქციის მონაწილეს 20 ივნისის ღამე თვალის დაკარგვის ფასადზე დაუჯდა. სპეცრაზმელების ტყვიებისგან დაიჭრა 30-მდე ჟურნალისტი. საარჩევნო რეფორმა, რომ ბიძინა ივანიშვილის მითითებით ჩავარდა, დარწმუნებულია გამოკითხული ამომრჩევლის უმრავლესობა. ასეთია საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგები, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დაკვეთით ჩატარდა. გამოკითხულთა უმრავლესობა 64% ინფორმირებულია პროპორციული სისტემის ჩაგდების შესახებ. მათი უდიდესი ნაწილი კი ფიქრობს, რომ მიზეზი არაფორმალური მმართველის პირადი ან პარტიის პოლიტიკური გადაწყვეტილება გახდა. კვლევიდან ჩანს ისიც, რომ გამოკითხულების უმრავლესობა ქვეყანაში პროპორციული სისტემის არსებობის ემხრობა. არა წყვდა და ჩავარდა. ბიძინა ივანიშვილსა და ქართულ ოცნებას საზოგადოება საკონსტიტუციო ცვლილებების ჩაგდებაში ადანაშაულებს. საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევის მიხედვით 2019 წლის ნოემბერში საქართველოს პარლამენტის მიერ ჩაგდებული საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ მოსახლეობის 64% ინფორმირებული იყო. მათი უმეტესობა 31% ფიქრობს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების ჩაგდება ივანიშვილის პირადი გადაწყვეტილება იყო. 25% მიაჩნია, რომ ეს მართველი პარტიის დამსახურებაა. მოსახლეობის მცირე ნაწილი კითვლის, რომ პროპორციული სისტემის ჩაგდება ცალკეული დეპუტატებისა და ოპოზიციის დამსახურებაა. ჯერ დაპირდე ხალხს უნდა ჩატარებულიყო პროპორციული არჩევნები და მერე ვარი თქვა და ანუ ვისი ბრალია კონკრეტულად? თავისთავად იგულისხმება, ახლა ვისი ბრალიც არის. მართლა მეჭყინა მე პირადად რა. ეგ არ მოველოდი მაგას თუ გააკეთებ. ხოდა ვისგან არ მოველოდი? რა თქმა უნდა ეს მართველი პარტიიდან ხო? თავრობარი ვარ აქვს კაი, ამას თქმა აღარ უნდა. ალბათ ქართული ოცნების ბრალია. შეიძლება რომ ბიძინა ივანიშვილის პირადი გადაწყვეტილებაც ყოფილიყო, არ არის გამორიცხული. არაკომპეტენტურობის გამო ალბათ და არაპროფესიონალიზმის გამო, ჩემი აზრით.
გამჭვირვალობის კვლევის მიხედვით ასევე ცნობილი ხდება, რომ იმ მოსახლეობის 68%, რომელმაც საკონსტიტუციო ცვლილებების ჩაგდების შესახებ იცოდა, პროპორციული საარჩევნო სისტემის მომხრეა. 80% კი თვლის, რომ ქართულ პოლიტიკაში ახალი პოლიტიკური ძალის გამოჩენა მნიშვნელოვანია. საერთაშორისო გამჭვირვალობის განმარტებით კვლევით დასტურდება, რომ საზოგადოებას ქართული ოცნების არჩევა და მათთვის საარჩევნო სისტემა მნიშვნელოვანია. ხალხი ხვდება ყველაფერს აბსოლუტურად, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში. Და ეს ცალსახად ჩანს აი ამ გამოკითხვის შედეგებში და მათთვის კიდევ ერთხელ არის ძალიან მნიშვნელოვანი ის პროცესები, რაც ვითარდება საარჩევნო სისტემასთან მიმართებაში. ამ კონკრეტული გამოკითხვით ჩვენ დავინახეთ, რომ საზოგადოება ჯერა იმის, რომ ეს იყო ქართული ოცნების გადაწყვეტილება, ეს იყო ივანიშვილის გადაწყვეტილება. საზოგადოების დამოკიდებულებისა და კვლევის შედეგები არ უკვე საპარლამენტო ოპოზიციაში. პარტიებში აღნიშნავენ, რომ მოსახლეობა ქართული ოცნების პრიმიტიულად გათამაშებულ სცენას უახლოეს არჩევნებზე აღარ მიიღებს. დაკვეთა საზოგადოების არის ძალიან კაფი, უბრალოდ ბევრს ეგონა, რომ ხალხს არ ესმის ეს ამბავი და მაჟორიტარები პროპორციული. აქ არის ანგარიშვალდებულება ძალაბარგი, ხო? ის პრობლემა, რომელიც იყო იმ გუნდის დროს, რომელიც ნაწილიც მეც ვიყავი, როცა იმ ხელა ოპერაციობა ქონდა ერთ პოლიტიკურ ძალას, რომ გამოწონასწორებელი ფაქტორები არ მუშაობდა. და ამან ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი ყველა პრობლემ, დიდი პრობლემის. და ივანიშვილის დროს ამან შეიძინა კატასტროფული ხასიათი, ხო? არის ადამიანი, რომელსაც ფორმალურად ანგარიშვალდებულიც არ არის საზოგადოების წინაშე და მუდმივად ამცირებს საზოგადოებას, აი ეპყრობა ხალხს, როგორც ცუდი პატრონი შინაურ ცხოველებს. აი როგორც თავის თანაგუდილებს ამცირებს, უნდა რომ საზოგადოებამ ეს წესი მიიღოს. და არის ეს საზოგადოების წესი და ამაზე პასუხს გაცემ შემდეგ არჩევნებზე. ასე ტრიუკებს უკვე, ხო, ივანიშვილისგან არავინ აღარ მიიღებს. ეხლა ამ ცვლილებებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის, ეხლა რაც არ უნდა ისაუბროს ქართულმა ოცნებამ, რომ ისინი ხმას ვერ აგროვებენ, ესეც ის იმ ტრიუკიდან არის, როგორც იყო მაჟორიტარების ამბოხი. ასე რომ ამის რესურსი აქვს ქართულ ოცნებას, რომ ეს ცვლილებები მიიღოს, უბრალოდ აქ საუბარი არის ნებაზე. გავსის შედეგით დასრულდა არასაპარლამენტო ოპოზიციის მიერ ჩატარებული საზოგადოებრივი აზრის კვლევაც. მათი თქმით, საზოგადოება ასევე მხარს უჭერს ოპოზიციის ერთიანობასა და პოლიტიკურ ცვლილებებს ქვეყანაში. ჩვენი კვლევებით 85%-მა საზოგადოების იცის, რაზე არის საუბარი საარჩევნო ცვლილებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სხვა თემა ბოლო ერთი წლის მანძილზე კორონავირუსის გარდა არ ყოფილა საქართველოში და მეორე, რომ აბსოლუტური უმრავლესობა პირდაპირ ამბობს, რომ ჩავარდნა საკონსტიტუციო ცვლილებების არის ქართული ოცნების ბრალი. და მესამე, რაც ყველაზე მთავარია, აბსოლუტური უმრავლესობა საზოგადოების ამბობს, რომ 8 მარტის შეთანხმების გამარჯვება, ეს არის მიღწეული მათ შორის ოპოზიციური ერთიანობის პირობებში. დაწყვეტილებას ქართული ხალხი იღებს სწორად ზუსტად. ხელისუფლების უნებასთან დაკავშირებით ხალხმა მიიღო სწორი გადაწყვეტილება, ნუ გასაგებია, რომ ებიძნა ივანიშვილის ხდა იყო მოტყუებული. დღეს ხალხის განწყობა არის სწორედ ესეთი, განხორციელებს ქვეყანაში ცვლილებები, ის ითხოვს ცვლილებებს და აუცილებლად განახორციელებს მას. მართველ გუნდში აცხადებენ, რომ წარსულს მნიშვნელობა არ აქვს და ახლა მთავარია კვირას დაგეგმილი საკონსტიტუციო პროექტის კენჭისყრა პირველივე მოსმენაზე არ ჩავარდეს. წარსული ახლა აქტუალური არ არის, ჩვენ საუბრობთ თემაზე, ჩემი ეს სპეციალური განცხადება ამ თემას ეძღვნება, რომ ყველამ დაუჭიროს მხარი შეთანხმებულ პირობებს. გუშინ წინ დიმიტრი ხუნდაძემ, დაჩიბერაიამ, მამუკამ დინარაძემ თუ ირაკლი კობახიძემ რა მოიმოქმედეს საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით, ეს ამწუთას არის მიასე ხარისხოვანი. 2019 წლის 20 ივნისის სისხლიანი ღამის შემდეგ მართველი გუნდი საზოგადოებას პროპორციულ საარჩევნო სისტემას დაპირდა. 2019 წლის ნოემბერში საკონსტიტუციო ცვლილებები ჩავარდა. სიტყვიერი დაპირისპირებით დაიწყო აზარტული თამაშების კანონ პროექტის დაჩქარებული წესით განხილვა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტზე. დამოუკიდებელი დეპუტატის ლევან გოგიჩაიშვილის თქმით, 6 თვის წინ მის მიერ დარეგისტრირებული კანონ პროექტი ქართულმა ოცნებამ გადადო. თავრობის მიერ დარეგისტრირებული კანონ პროექტი კი დაჩქარებული წესით განიხილება. რა სტანდარტს აჩვენებს დღეს ქართული ოცნება, რომ ამით რას ამბობთ, რომ ძალიან მაგრები ხართ, რომ მე თქვა ხელი მე მიყურეთ ბატონო რომანი. ანუ გადამიგრიხეთ ხელები ჩვენ, გადაგვიგრიხეთ რაღაცა, რაღაც შეაპარეთ, გამოაპარეთ და ნუ მაგარი ბიჭების როლს თამაშობთ დღეს ქართული ოცნება ამ პარლამენტში, თუ აი ანუ კულტურა მაინტერესებს ახლა. მე მაპასუხებინე რა, ჯერ ერთი ჩემ კომიტეტს განხილული აქვს ეს, თუ მაინდა რა განხილული. რა თქვენ კომიტეტს ახლა რომ განხილული, მე შეიძლება გელაპარაკები და თქვენ რომ გელაპარაკებით, ამ შემთხვევაში გულისხმობ იმ საქციელს, რასაც თქვენ აკეთებთ და ჩადიხართ ახლა.
თქვენ მე ვერ გამცემთ იმ ტონალობაში და ვერც ისაუბრებთ. ახლა ხელი აუქმნია იმას ნაციონალურ მოძრაობას, თუ გაინტერესებს რა. ან მორჩი რა ნულაპარაკო. არ მორჩები, არ ხელი ამიგინე ახლა ვერ გავიგერ. არ მორჩები, არაფერს და ახლა იქ უქმნია ხელი სადაც საქმეები და სადაც გასულია ხელი უქმნია. მე გეუბნები როგორც კომიტეტის თავმჯდომარეს, რაზ აი საჭდება მე ტონი გეხოტები ძალიან ხო რა. შეიძლება ნაკლები ვერ ტონი მაქვს და დაძაბული შეიძლება თუ რა. რაში ჯდება რომან, თქვენი საქციელი რაში ჯდება? შენი საქციელი რაში ჯდება? რაში ჯდება? გეუბნები ვინც ხართ რა? აი როგორც იქცეოდნენ, ისინი ისე იქცევით თქვენ. გაგინდეთ ხუბი გინდა მაინდავეთ ბაკი. ხუბი არ მინდა, უნდა იცოდე. ყველა უნდა გაიგო თქვენ ვინ ხართ. ეს თუ არის თქვენი მორალური სტანდარტი, ძმაო. ეს არის გეუბნები დეგრადაცია. ჩამოდარები ხა კომიტეტი რა? რა რა სამართალი უნდა ნახოს ამ ქვეყანაში ვინმე? ლევან, თუ შეიძლება რა ტონი დავარეგულირებთ რა? ან ძველი ბიჭი იყავი, ან პარლამენტარი იყავი. რას მიძაბავ ტონს ვერ გაგვე პასუხი არ გაგეცი თუ რა? რას მიძაბავ ეხა შეზე ნაკლები ტონი მაქვს თუ რა გინდა ვერ გავიგე ხა? ძალიან გეშლება თუ გონე რომ შეზე ნაკლები ანტონი მაქვს აკიდე სხვა რავე და დააყენე ხა ერთი ადგილი რა. თუ მისამართი მაინც განსაზღვრე ნორმალურად რო იძახე რაღაცა ვერ გაგვე ხალი დაგიჭირეთ ხო გეუბნები და ამ სამ პროექტის მიღებით იცი ჩემი დამოკიდებულება. რას მეკითხავ ამ ლექციაზე ხა? დაელოდე შედეგებს და ნახე მე რა. არ მინდა შენი წასაკითხი მორალი ნაღდათ ამჭის ამბლად გეუბნები რა. მოკავშირეები დაპირისპირებულ მხარეებად იქცნენ. ანადოლიძისა და ნაზიჯანეზაშვილის ურთიერთბრალდებებს საზოგადოება ახალი პოლიტიკური პლატფორმის ჩამოყალიბების ფონზე ისმენს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი ამბობს, რომ დოლიძე პოლიტიკური საქმიანობით კანონს არღვევს. ჯანეზაშვილის მიერ ამ საკითხის გააქტიურებას და კითხვის დასმას დაფინანსების თაობაზე თავად დოლიძის და მისი ახალი მოკავშირეების მხრიდან საპასუხო ბრალდებები მოყვა. საბჭოს არამოსამართლე წევრს ახალი ოპონენტები სასამართლოს იმ კლანთან აკავშირებენ, რომლის გადაცდომების გასაჯაროება თავად დაიწყო. ჯანეზაშვილის პოზიციებს არასამთავრობო ორგანიზაციები ამყარებენ. ანადოლიძეს კი მოკავშირეები და ჯანეზაშვილის მიერ მხილებული თამარ ჩუგოშვილი ემხრობა. ამ დრომდე ანადოლიძეს საბჭოდან წამოსვლას არაპირებს. სამმა პოლიტიკოსმა უკვე, რომლებაც პლატფორმა შექმნეს, დამაკავშირეს სასამართლო სისტემის ეგრეთ წოდებულ კლანთან. მე მათ ურჩევდი რომ გაიხსენონ მათ ლექსიკონში, როდის გახდა, როდის გაჩნდა საერთოდ ეს ტერმინი. ასე პასუხობს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი ანადოლიძისა და მისი თანამოაზრეების ბრალდებებს. ნაზიჯანეზაშვილი ანადოლიძეს კანონში არსებული ბუნდოვანების ბოროტად გამოყენებაში ადანაშაულებს და მოუწოდებს, რომ იუსტიციის საბჭო დატოვოს. თავად სასამართლოსთვის მიმართვას არ გეგმავს, რადგან ეჭვობს, რომ დოლიძე ამ ფაქტს პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენებს. თვითონ უნდა ეყოს გამბედაობა, კეთილსინდისიერებაც, პატიოსნება, როგორც საჯარო მოხელესა და საჯარო პირს და დიდი ამბიციების, პოლიტიკური ინტერესების მქონე ადამიანს და წავიდეს უნდა თანამდებობიდან. მიმართვის ადრესატი საბჭოს დატოვებას ჯერ არ გეგმავს. ანადოლიძე ყოფილ თანამოაზრეს ურჩევს სამართლებრივ გზას მიმართოს. ყოფილ თანამოაზრეებს შორის დაპირისპირება მას შემდეგ დაიწყო, რაც ანადოლიძის მიერ სამოქალაქო მოძრაობის დაფუძნების შემდეგ არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართვის შინაარსი ნაზიჯანეზაშვილმაც გაიზიარა. საკონსტიტუციო სასამართლოს ჩაგდება უნდა ხელში კლანს. ამ პირობებში მე არ ვაპირებ ჩავყვე ნაზისთან კინკლაობას. თუმცა თუ მის ქცევას აქვს კონსტრუქციული ხასიათი და ეს არ არის რაიმე ბინძური კამპანიის ნაწილი, მაშინ მას აქვს შესაძლებლობა მიბრძანდეს სასამართლოში. ნაზიჯანეზაშვილი ანადოლიძის შემდეგ პარლამენტის ყოფილ ვიცე-სპიკერ თამარ ჩუგოშვილს დაუპირისპირდა. ჯანეზაშვილმა ჩუგოშვილი მის საქმიანობაში ჩარევაში დაადანაშაულა. თამარ ჩუგოშვილი ის ადამიანია, რომელმაც 20 ივნისის შემდგომ მხარი დაუჭირა პრემიერ-მინისტრ გახარიას და მის მთავრობას. ამ ადამიანისაგან არ უნდა გაგიკვირდეთ არავის, რომ დაერეკა ჩემთვის და მოესარჩევები, რომ გაჩვენებულიყავი. იუსტიციის საბჭოს წევრის საქმე არის, რომელი პოლიტიკოსი საწავიდა და სად მოვიდა. ანუ მას ვინ ეკითხება რა მისი საქმეა, სამასთან დაკავშირებით არ ვაპირებ არანაირ კომენტარს. ანადოლიძისა და თამარ ჩუგოშვილის მისამართით გაკეთებული ბრალდებების მიღმა დოლიძის თანამოაზრეები ქართული ოცნების კვალს ხედავენ. უნდა დატოვოს თუ არა არამოსამართლე წევრმა იუსტიციის უმაღლესი საბჭო პოლიტიკური პლატფორმის შექმნის შემდეგ ალეკო ელისაშვილის აზრით თავად ანადოლიძის გადასაწყვეტია. რაღა მაინც ადამიანი ჩუგოშვილი გაახსენდა რა, ან რაღა მაინც ადამიანი ანადოლიძე გაახსენდა, აი ხლა და რა თქვა 5 დღით ადრიან 5 დღის შემდეგ. ნუ ეს აღურავს ეჭვებს რა რაღაც ორკესტრირებასთან გვაქვს საქმე. მოლაპარაკებები ვერ დავარქვა. ხმაურიანი განცხადებების შემდეგ ნაზიჯანეზაშვილის ეგრეთ წოდებულ სასამართლოს კლანთან დაკავშირება აბსურდულია თავად იუსტიციის საბჭოს მოსამართლე წევრებისთვის.
ნალიჯანდაშომა გამოთქვა მისგან განსხვავებული პოზიცია და ფიქსირა და უკვე პლანის წევრი გახდა თურმე თან უფრო მეცირმეში და ამორალურ პოზიცია დაიკავა ანადოლზე როცა ნალიჯანდაშომის კვალიფიკაციის საკითხი და სხვა თურმე რაღაცა იქ უნივერსიტეტი უხსენა შვიდმა გავლენიანმა არასამთავრობო ორგანიზაციამ ანადოლიძეს საბჭოს დატოვების რეკომენდაციით უკვე მიმართა. ანადოლიძემ საზოგადოებას ღია და ნათლა და მკაფიოდ უთხრას ის მიდის პოლიტიკაში და მას აქვს თუ არა საარჩევნო მიზნები თუ ის რჩება იუსტიციის საბჭოში. მეტ ადამიანში დარწმუნებით აჩენს უკვე დამოკიდებულებას და განცდას რომ ქაბატონი ანა ამარჩევნებში იქნება აქტიურად ჩართული ამიტომ მნიშვნელოვანია მან თავად მიიღოს გადაწყვეტა თანამდებობის დატოვების შესახებ. ანადოლიძემ ალეკოელისაშვილმა და ლევან კოპერიძემ ახალი პოლიტიკური პლატფორმა გუშინ ოფიციალურად დაარსეს პოლიტიკურ პროცესებში ჩართვის მიუხედავად დოლიძე წინასაარჩევნო კამპანიის დაწყებამდე საბჭოს დატოვებას არ გეგმავს. ანადოლიძის უფლებამოსილების ზვადაზე ადრე შეწყვეტის საკითხს გამოეხმაურა საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილის განცხადებაში ნათქვამია, რომ კონსტიტუციით მას არ აქვს უფლება თანამდებობიდან გათავისუფლოს მისივე კვოტით დანიშნული იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრი, თუმცა სალომე ზურაბიშვილი გამოთქვამს იმედს, რომ ანადოლიძე გაითვალისწინებს იმ პასუხისმგებლობას, რომელიც მას ახლა არსებულ თანამდებობაზე ეკისრება და გაავლებს ზღვარს პოლიტიკურ საქმიანობაში. ასა და მოქმედ თანამდებობას შორის პრეზიდენტი ელის რომ დოლიძე მიიღებს ღირსეულ და დროულ გადაწყვეტილებას. ეს ჩვენი კოლეგა გვანცა გავაშელი იყო, მადლობა გვანცა. შიდა ტურიზმის ხელშეწყობის ფარგლებში საზეიმოდ გახსნის შემდეგ ირკვევა, რომ ილიას ტბა დაშრა. ადგილი, რომელიც ტურისტებით სავსე იყო, ახლა ფაქტობრივად ცარიელია. ყვარლის მთებში ტბის გარშემო მოწყობილი ინფრასტრუქტურაც ფორმულას გადამღებ ჯგუფს თითქმის სრულად განადგურებული დახვდა. დახურულია სავაჭრო ობიექტები. გარდა ტურისტებისა, ტბის წყალს ადგილობრივები სარწყავადაც იყენებდნენ. ყვარლის მცხოვრებლები და ოპოზიციის წარმომადგენლები ადგილობრივ ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ. თიანი ტბა არის დამშრალი და აქ საერთოდ გაუბედურებულია ყველაფერი. ტბა წყლის გარეშე დანგრეული ინფრასტრუქტურა და განადგურებული საკურორტო ზონა. ასეთი სურათი დახვდათ ვიზიტორებს ყვარელში. ილიას ტბა, რომელიც ყვარლის მუნიციპალიტეტში ტურისტულად ყველაზე მიმზიდველია, დამშრალია. ასეთი ვითარება დამსვენებლებისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. ყოველ წელს როცა აქ მოდიოდი, იყო ყოველ წელს განსაკუთრებულად ლამაზი და იყო ძალიან ბევრი ტურისტი თუნდაც. მაგრამ დღესდღეობით ისეთი გაკურვებული ვარ, ხო რა ჩამოვედი, იმიტომ რომ მე და ჩემი მეგობარი ვართ მარტო, საერთოდ არავინ არ არის, რადგან აქედან გამომდინარე რომ გადახედოთ პას თქვენს მიხვდებით. მე ალბათ მეჯერ აქ აღარ გადმოვალ, იმიტომ რომ ძალიან ვინანე დღეს გადმოსვლაც. ზაფხული მოვიდა და სეზონი იხსნება, ალბათ აქედან გამომდინარე უკვე არც ტურისტი აღარ იქნება ამ ზაფხულს აქ. შესათავე გაყიდე, ქვიშას იღებ, ქვას იღებ, ტყე გაჭერი, ხე გაჭერი. დღეში პრეტენზია გაქვს ივანიშვილი ხეებს იღებს და რგავსო. ის მაინც არ გავს და ამ ნაძირლემ რომ ამდენი ტყე გაჩეხეს. ყვარლის ტბის პრობლემების გამო მერიას უმოქმედობაში ადანაშაულებს ნაციონალური მოძრაობის კახეთის რეგიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი. იმის მაგივრად, რომ ხელისუფლებას ამ პერიოდის განმავლობაში დამატებით ინფრასტრუქტურა შეექმნა, დამატებით რაღაცა სივრცეები შეექმნა, რომელიც უფრო მეტ ადამიანს მოიზიდავდა და ეს იქნებოდა გარდა იმისა, რომ შემოსავალი ბევრი ადამიანისთვის აქ სავაჭრო ობიექტებისთვის, ამის გარდა ადამიანებს საშუალება მიეცემოდათ, რომ კმაყოფილები ყოფილიყვნენ. დღეს ხედავთ, რომ ეს არის გაპარტახებული ადგილი უკვე და ფაქტიურად ამით ეს არის ვანდალიზმი ხელისუფლების მხრიდან. ბოლო 8 წლის განმავლობაში სისტემატურად საუბრობდით ილიას ტბის შესახებ. პირველი ის, რომ პირველი 2 წელი, 3 წელი ფაქტიურად ზედა ყველაფერი იყო გაპარტახებული და არ უვლიდნენ. საკურორტო ზონების მოვლაპატრონობა გამგეობასაც ეხება, თუმცა ყვარლის მუნიციპალიტეტის შესაბამის უწყებაში მისულ პრესის წარმომადგენლებთან კომენტარის გაკეთება არავინ ისურვა. ფორმულა სატელეფონო ზარებს არც ყვარლის მუნიციპალიტეტის მერიაში პასუხობენ. წერილობით განცხადებაში კი ამტკიცებენ, რომ დამშრალ ტბაში წყალი ჩასხმულია და მის შესავსებად 800 მეტრამდე სიგრძის არხი მოაწყვეს. გურუჯის კალაპოტი დაღრმავდა 3 მეტრამდე და ილიას ტბის მკვებავი არხის სათავე კალაპოტის მაღლა დარჩა. შესაბამისად ვეღარ შეივსო ტბა მდინარის წყლით. აღნიშნული ვითარებიდან გამომდინარე ილიას ტბის წყლით შესავსებად მოეწყო 800 მეტრამდე სიგრძის მკვებავი არხი. ასევე მდინარის კალაპოტში ეგრეთ წოდებული დამბა გაკეთდა, რომელიც ტბაში მდინარის წყლის სრულად მიწოდებას უზრუნველყოფს. აღნიშნული სამუშაოები დაახლოებით 2 კვირის წინ დაიწყო და 3-4 დღეა ილიას ტბას წყალი მიეწოდება.
15 ივნისიდან საქართველოში შიდა ტურიზმი გაიხსნა. პირველ ივლისს კი ქვეყანა საერთაშორისო ტურისტებს ელოდება. კურორტი, რომელიც პოპულარობით სარგებლობს, სეზონს მოუმზადებელი შეხვდა. ილიას ტბას გარდა სარეკრეაციო ზონისა, სამელიორაციო დანიშნულებაც აქვს, თუმცა მისი ყველა ფუნქცია უწყლობის გამო ამ დროისთვის დაკარგულია. Ბელარუსის პრეზიდენტი ქვეყანაში მასშტაბური დესტაბილიზაციის აღკვეთაზე საუბრობს. ალექსანდრე ლუკაშენკო პოლიტიკური ოპონენტის დაკავების შემდეგ აცხადებს, რომ ბელარუსში გარკვეული ძალები გააქტიურდნენ, რომლებიც ქვეყანაში მაიდნის მოწყობას ცდილობდნენ. დაკავებული ოპონენტი კი ყოფილი ბანკირი ვიქტორ ბაბარიკოა. ის შვილთან ერთად იმ დროს აიყვანეს, როდესაც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მხარდამჭერთა ხელმოწერების ჩასაბარებლად მიდიოდა. ალექსანდრე ლუკაშენკოს მთავარი მეტოქე ვიქტორ ბაბარიკო შვილთან ერთად მეორე დღეა საპატიმროშია. პრეზიდენტობის კანდიდატს გამოძიება დიდი ოდენობით თანხის მითვისებას ედავება. ბაბარიკო იმ დროს დააკავეს, როდესაც ის შვილთან ერთად ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მხარდამჭერთა ხელმოწერების ჩასაბარებლად მიდიოდა. შვილი მისი საარჩევნო კამპანიის ხელმძღვანელია და დაკავების საბაბიც სწორედ ეს გახდა. ალექსანდრე ლუკაშენკო კი აცხადებს, რომ ხელისუფლებამ ბელარუსში ვითარების მასშტაბური დესტაბილიზაცია აღკვეთა. Ბოლო დღეებში ვაკვირდები სიტუაციას და ვხედავ, რომ გააქტიურდნენ გარკვეული ძალები, რომლებიც ინტენსიურად ძაბავენ ვითარებას ქვეყანაში. ამას დიდი ხანია ხვდებით, მაგრამ საბოლოოდ მოახერხეთ და ჩაუშალეთ ბელარუსში ვითარების დესტაბილიზაციის მასშტაბური გეგმა. ხუმრობა არ არის ქვეყნის მიყვანა მაიდნამდე. ეს იყო მათი მიზანი. ნიღბები ჩამოხსენით კონკრეტულ თოჯინებს, რომლებიც აქ იყვნენ და მეთოჯინეებსაც, რომლებიც ბელარუსის ფარგლებს გარეთ ცხედავენ. ვიქტორ ბაბარიკომ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა მაისში გადაწყვიტა და ბელგაზპრომ ბანკის ხელმძღვანელის პოსტით დატოვა, რომელიც ბოლო 20 წლის განმავლობაში ეკავა. რამდენიმე დღის წინ კი ბელარუსის სახელმწიფო კონტროლის კომიტეტმა ბანკში ჩხრეკა ჩაატარა. დაკავებულია 20-მდე თანამშრომელი. გამოძიების მასალების მიხედვით ბანკში დანაშაულებრივი ჯგუფი მუშაობდა, რომელმაც ქვეყნის ფარგლებს გარეთ 430 მილიონი დოლარი გაიტანა. ევროკავშირმა საპრეზიდენტო კანდიდატის დაკავება დაგმო და ბელარუსის ხელისუფლებას კანონის უზენაესობის დაცვისკენ მოუწოდა. ევროკავშირი მოუწოდებს ბელარუსის ხელისუფლებას დაუყოვნებლივ გაათავისუფლოს ვიქტორ ბაბარიკა და მისი შვილი ედუარდ ბაბარიკა წინასწარი პატიმრობიდან და უზრუნველყოს კანონის უზენაესობის სრული პატივისცემა, ობიექტური და გამჭვირვალე გამოძიების და ადვოკატთა წოდების უფლების ჩათვლით. ნებისმიერი გამოძიება უნდა იყოს მიუკერძოებელი და პოლიტიკური ზეწოლის გარეშე. ბელარუსის ხელისუფლებამ ასევე პატივი უნდა სცეს ფუნდამენტურ თავისუფლებას და ადამიანის უფლებებს ბელარუსის საერთაშორისო ვალდებულებების შესაბამისად. საპრეზიდენტო კანდიდატის დაკავება მინსკში სოლიდარობის აქციით გააპროტესტეს. დედაქალაქის მთავარი ქუჩის გასწვრივ დემონსტრანტებმა ცოცხალი ჯაჭვი შეკრეს. გვინდა სამართლიანი არჩევნები, სამართლიანი ქვეყანა და ხელისუფლება. გვინდა ყავდეს ლიდერები, რომლებიც ჩვენი არჩეულები იქნებიან. რატომ უნდა არსებობდეს მხოლოდ იმ ადამიანების აზრი, რომლებიც ხელისუფლებაში არიან? ყველას აქვს თავისი აზრი და შეუძლია გამოხატოს. თავად ბაბარიკო ხელისუფლების ქმედებებს პოლიტიკურ ზეწოლად აფასებს. ბანკი, რომელშიც ის მუშაობდა, რუსული გაზპრომის დაქვემდებარებაშია. გაზპრომი ბანკის ხელმძღვანელობის შეცვლას და თანამშრომლების დაკავებას უკანონოს უწოდებს. ბელგაზპრომ ბანკის საქმე სახელმწიფო კონტროლის კომიტეტმა დღეს პროკურატურას გადასცა. დაკავებულ კანდიდატს კი ქონებაც დაუყადაღა. ფორმულა ნიუსის დღევანდელი გამოშვება ამით დასრულებულია. ზუსტად 9 საათზე დაელოდეთ სოფოზურაბიანის პოლიტიკის ფორმულას. გეგმავთ განაგრძელოთ ფორმულას ყურება ჩვენ ერთმანეთს ორ შაბათს შევხვდებით. ახლა მდის.